მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. თქვენ წინაშია ლენორმანი და გაიშლება ტარო ასე თემაზე. კვირა დღე. მთელი კვირის განმავლობაში ალბათ გეგმავდით. კვირა დღეს, აი ეს უნდა მოხდეს. კვირა დღეს ამას ვაპირებ. კვირა დღეს შეხვედრა იქნება. კვირა დღეს უნდა ვუთხრა რაღაცა. კვირა დღეს ახალ ამბავს გავიგებ და ასე და ასე შემდეგ. მოდით ნახოთ. კვირა დღე. რას მოგიტანთ? როგორი იქნება ეს კვირა დღე? რით იქნება აღსანიშნავი ეს კვირა დღე, ხო? ნახოთ. ნახოთ აბა. მთელი კვირის მოლოდინი. მთელი კვირის მოლოდინი, მოვიდა კვირა დღე და ნახოთ აბა როგორი როგორ გაგიმართლეთ ეს მოლოდინი, თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი გეგმა, თქვენი აი ეს ჩანაფიქრი სიტუაცია, სიტუაცია, რომელსაც თქვენ მთელი კვირა გეგმავდით, აი კვირა დღე რო დადგება, მე მას უნდა დაველაპარაკო. კვირა დღე რო დადგება, მე მას პასუხი უნდა მოვთხოვო და ასე და ასე შემდეგ, მოკლედ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ჩემთან ერთად იყავით, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენზე იყოს ეს ინფორმაცია, რაც გაჟღერდება სულ ცოტა ხანში. ნახოთ, თქვენი განწყობა, ეხლა როგორ ხედავს აბა? თქვენი განწყობა. ნახეთ, თქვენი განწყობა. შეყვარებული, მონდომებული, პარტნიორთან შეხვედრის სურვილით. სავარაუდოდ კვირა დღე, როგორც ვხედავ, აი ეს პირველი არგანი გვაჩვენებს, რომ დაეთმობა ორი ადამიანის ურთიერთობას. ამ ურთიერთობაში ბევრი რამე მოიაზრება, ხო? როგორ გაგრძელდება ურთიერთობა, თქვენი საუბარი, სამომავლო გეგმები და ასე შემდეგ. ნახოთ, როგორ ხედავს ამ კვირა დღეს რომანტიკული ურთიერთობისთვის. ნახოთ. როგორ ხედავს კვირა დღეს რომანტიკული ურთიერთობისთვის. რაღაცა ახალს გაიგებთ, რაც აქამდე თქვენთვის იყო როგორც აი ჩაგედილი ინფორმაცია. რაღაც ნათელი მოეფინება რაღაც ინფორმაციას თქვენთვის, რაღაც ახალს მიხვდებით, შეიძლება მიხვდეთ რაღაცას. და ეს ახალი, იცით, ეს ახალი ძალიან საინტერესოა. ეს ახალი ამბავი, აი რაღაც იმოქმედებს თქვენს შემდეგ ურთიერთობაზე. შემდეგ ურთიერთობის გაგრძელებაზე. ან კარგად, ან ავად. ნახოთ აბა, როგორი მოქმედებს რა ინფორმაცია ეს? აი ამ კონვერტში რა ინფორმაცია იმალება? ნახოთ, შევეკითხოთ. როგორი ინფორმაცია ეს, რომელიც გავლენას მოახდენს თქვენს ურთიერთობაზე? ეს ინფორმაცია, რომელიც თქვენთვის გაჟღერდება, რომელსაც თქვენ გაიგებთ, რომელსაც თქვენ შეიგრძნობთ. ეს არის ფრიად კარგი ურთიერთობა, ფრიად კარგი ინფორმაცია, რაც ეხება კარგ ურთიერთობას, ოჯახის შექმნასთან დაკავშირებით ინფორმაციას. მშვიდობიან, მეგობრულ დამოკიდებულებას. Ну, მეგობრულ დამოკიდებულებას როგორ ეხლა? პიროვნება, ვისენაც გაქვთ თქვენ, აი ეს საზეყარულო ურთიერთობა, ეს პიროვნება არის პირველ რიგში მეგობარი. გისმენთ? თქვენი პრობლემა მისი პრობლემა არის, თქვენი საფიქრალი მისი საფიქრალია და თქვენც ასევე ხართ განწყობილი. თქვენი მოლოდინი ამ ურთიერთობიდან. ნახოთ, კიდე მეორე არგანსაც ამოვიღებ და გეტყვით. ექვსიანი საუბარია. თქვენი მოლოდინი ამ ურთიერთობიდან. თქვენ გაქვთ იმედი, რომ ეს ურთიერთობა მოგიტანთ დიდ ბედნიერებას. ბედნიერებას და ფინანსურათაც გაძლიერდებით. ფინანსურ კეთილდღეობას მოგიტანთ. მაგრამ მთლიანად ეს ინტერესი არ არის ახლა, მთლიანად ამ ინტერესით კი არ ხართ ამ ურთიერთობის მიმართ. უბრალოდ რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? ეს ურთიერთობა გარდა იმისა, რომ შეგძენთ შესანიშნავ ადამიანს, როგორც მეორე ნახევარს, და ამავე დროს უმჯობესდება თქვენი ფინანსური მდგომარეობაც. როგორი
მეუღლე იქნება ის. როგორი მეუღლე იქნება ის, ნახოთ აბა. კაროლის კვერთხები ამოვიდა. ამოვიდა კიდევ რვიანის თასები ამოვიდა. როგორი მეუღლე იქნება? მოდით ცალკე დავსვავ შეკითხვას. Сут салке, цуда ეს ისეთი შეკითხვა, რომ აქ მინდა უფრო ზუსტი პასუხი. Როგორი მეუღლე იქნება, რამდენად გაგაბედნიერებთ თქვენ ეს ადამიანი? Ანუ ესე იგი საუბრობთ კვირა დღეზე, კვირა დღეს თქვენს ჩანაფიქრების ასრულებაზე, როგორ განვითარდება ურთიერთობა, როგორ განვითარდება მოვლენები ამ კვირა დღეს, ნახოთ აბა. Ჯერ ვსაუბროთ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, რომანტიკულ ურთიერთობაზე ვსაუბროთ ჯერ. რომანტიკულ ურთიერთობაზე. დასასრულია თქვენი გაუგებრობების წარსულში უშვებთ რაღაც თქვენს აი უკმაყოფილებას, უიღბლობას, თავდება წარსული ესე. Да, იწება თქვენ ცხოვრებაში ახალი ეტაპი. ახალი ეტაპი. ოჯახის შექმნის, დაოჯახების, ჯვრის წერის. აი ნახეთ. ეს რა შეეხება? პირად საკითხებს. კვირა დღეს. თქვენ შეამჩნევთ იმ ნიშნებს, ნიშნებს. შეიგრძნობთ, აი ამ ურთიერთობიდან იგრძნობთ, რომ ამ ურთიერთობას ექნება ასეთი პერსპექტივა. ოჯახის შექმნის, სერიოზული გეგმები, დაოჯახების. ნახეთ, აი ასეთი ინფორმაცია ამოვიდა პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, კვირა დღის მინიშნებებთან დაკავშირებით. ესე იგი, ვინც გეგმავს კვირა დღეს საყვარელ ადამიანთან შეხვედრას და აი ამ ურთიერთობიდან მიხვდება, რომ პერსპექტივა იქნება აი ასეთი და ასეთი, რომელიც თქვენ გაჩვენეთ. აი ესე. ღმერთმა ქნას რეზონირდეს ეს ინფორმაცია, ვისაც გულით გინდათ, რომ ასე მოხდეს, რომ ის კონკრეტული პიროვნება იყოს თქვენი ბედი, ღმერთმა ქნას, რომ აღსრულებოდეთ ეს ინფორმაცია. ხოლო რაც შეეხება სხვა დანარჩენ ინფორმაციას, მაგალითად კარიერული წარმატება. კვირა დღეს ვიღაცები გეგმავენ კვირა დღეს, შეიძლება საქმიან შეხვედრას გეგმავენ, ხო? საქმიან შეხვედრა, აბა ვნახოთ. ბიზნეს გეგმის განხილვა ან გაანალიზება, ან ბიზნეს გეგმის და როგორ გითხრათ, აი საუბარი ამ თემაზე. ნახოთ აბა ბიზნესზე, ფინანსებზე, კარიერაზე. რომანტიკულ შეხვედრაზე ვისაუბრეთ, ეხლა? ბიზნესზე, ფინანსებზე, კარიერაზე. როგორ ხედავს კვირა დღეს? კვირა დღეს როგორ ხედავს? ნახეთ, თქვენი ჩანაფიქრი, რაც ზოგადად დაკავშირებულია ფინანსებთან, 10 მონეტების 10-იანი ამოვიდა. ფინანსებთან შეიძლება რაღაც მემკვიდრეობის საკითხი გადაწყდეს სათქვენოდ. მემკვიდრეობა. უძრავი ქონება. აქვე განიხილება აგრეთვე ახალი ციკლი იწყება თქვენ საქმიანობაში, თქვენ ფინანსურ სფეროში, ახალი საქმე, ახალი კარიერა, ახალი შემოსავალი. ფრიად კარგი ინფორმაცია ამოდის, მინდა გითხრათ. მოდით ახლა გადავიდეთ ჯანმრთელობის საკითხზე, ჯანმრთელობის საკითხთან დაკავშირებით. ვინც ელოდებით მაგათ გამოჯანმრთელებას. ნახოთ აბა. როგორი ინფორმაცია მათვის? კვირა დღეს როგორ იგრძნობთ თავს ჯანმრთელობის ხრივ? გადასარევად. გადასარევად იგრძნობთ თავს. 10-იანი თასები, კმაყოფილი ხართ თქვენი ჯანმრთელობის. შვენიერი. შვენიერი პასუხებია თქვენთვის. და ზოგადად, ზოგადად რასაც თქვენ გეგმავთ კვირა დღეს. აი თქვენი ჩანაფიქრი, ის სიტუაცია, ხო? რასაც გეგმავთ, აბა ნახოთ, თქვენ ამ სიტუაციაში როგორ ჩანხართ, როგორ ხედავთ ლენორმანი თქვენ ამ სიტუაციაში? როგორ ხედავთ თქვენ ამ სიტუაციაში ლენორმანი, ნახოთ აბა.
როგორც ხედავთ სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ კვირა დღეს. Და მესამე არგანსაც ამოვიღებ, უფრო მეტი სიზუსტისთვის. Კაროლი, კაროლი, მეფეები. Და აი კმაყოფილება, თქვენი კმაყოფილება, რაც არის დაკავშირებული ოჯახთან, ურთიერთობასთან, შეიძლება იყოს საუბარი მემკვიდრეობის მიღებასთან, რაღაც უძრავ ქონებასთან, კარიერასთან, ბიზნესთან, ფინანსებთან, ნუ რაღაც აი სიტუაცია, რომელიც სათქვენოდ იქნება. სათქვენოდ. კვირა დღეს, დაიმახსოვრეთ. ეს ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. Таро ლატარიის პრინციპით მუშაობს. Თქვენ ვინც ახლა მიყურებთ, შეიძლება კვირა დღეს ჩაფიქრებული სიტუაცია სხვანაირად განვითარებულიყო, მაგრამ ვინაიდან თქვენ ახლა მიყურებთ, უყურებთ ამას და შემსწრე ხართ აი ამ ინფორმაციის, შეიძლება რადიკალურად შეიცვალოს ეს ინფორმაცია თქვენთან მიმართებაში, თქვენ ცხოვრებაში და ამუშავდეს აი ეს პროგრამა. დასკრინეთ, შეინახეთ. აი ესე. კარგით, შემოკარგებო. აი ასეთნაირად დასრულდა ჩვენი დღევანდელი საუბარი ასეთ თემაზე. როგორი იქნება კვირა დღე თქვენთან მიმართებაში, ხო? როგორი იქნება კვირა დღე თქვენთან მიმართებაში? ის სიტუაციები, ის ჩანაფიქრები, ის შეხვედრები, რას მოგიტანთ თქვენ და თქვენ ამ სიტუაციებში, ამ შეხვედრებთან, ამ საუბრებში როგორ განვითარდება? ჩვენ განვიხილეთ რომანტიკული ურთიერთობა, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, ჯანმრთელობის სფერო და აგრეთვე ზოგადად თქვენი ჩანაფიქრი, როგორ გამოიყურება აი ამ კვირა დღეს. კონკრეტულად კვირა დღეს. შეიძლება ზუსტად იმ კვირა დღეს არ ასრულდეს და რაღაც მომდევნო დღეებზე გადანაწილდეს აი ეს შესრულება, გესმით, ამ პროგრამის ასრულება და პროგრამის რეზონირება, ასე ვთქვათ. კონდეთ ეს არკანების ეს კომბინაცია შენახული მობილურში და ბევრს ნუარჩუნეთ, კონდეთ თქვენ შენახული. მადლობთ, რომ მიყურეთ, მადლობთ, რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ ამ შვენიერი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროს მიმართ, ჩემს მიმართ, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურველებს, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და მესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე გეცოდინებათ პასუხები. როდის როგორ მოიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში, როგორ მოიქცეთ, გახვიდეთ თუ დარჩეთ ამ სიტუაციაში, წახვიდეთ თუ არა, საზღვარგარეთ და ასე და ასე შემდეგ. რა შეკითხვებიც გეკრიბათ, კონკრეტულად იმ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. ეს იყო საჯარო გაშლა. ხოლო პერსონალური გაშლა აი ასეთია, რომ თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.